ყველას გილოცავთ აფხაზეთობას და დღეს უნდა ვისაუბროთ სწორედ იმ ღონისძიებებზე, რომელიც დღევანდელი დღესასწაულის ფარგლებში არის დაგეგმილი მთაწმინდის პარკში. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ დაგეგმა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და კონკრეტულად კულტურის სამინისტრომ. Ამ თემაზე სტუდიაში სასაუბროდ მოიწვიეთ სტუმრები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრის მოადგილე მარიამ კუჭავა და აფხაზეთის ანსამბლ „შავნაბა“ და ხელმძღვანელი დავით ცინცაძე. მოგესალმებით. გილოცავთ პირველ რიგში. წინდა Simon Cananelis ხსენებას და აფხაზეთობას, რომელიც 2014 წლიდან აღინიშნება ჩვენი პატრიარქის კურთხევით დაფუძნდა ეს დღესასწაული და აღნიშნავთ უკვე აი აქ რამდენი წელია. რა ღონისძიებები ჩატარდება დღეს თაწმინდის პარკში? ეს თქვენ როგორ ხართ ჩართულები, დარწმუნებული ვარ ჩართულები. პირველ რიგში გილოცავთ, მაგრამ მნიშვნელოვანი დღეა, დიდი წმინდანის განმანათლებელის. Da, ყოველთვის მახსენდება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით უწმინდესის არაერთი ქადაგება, რომ იმედი სანამ არსებობს, მანამდე არის ბრძოლას აქვს აზრი. Და ეს იმედი არის ის, რომ არ უნდა დაუშვათ, რომ ჩვენ შეიძლება ერთ დღესაც ვიყოთ აფხაზეთის გარეშე. Ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი და თავი არის განცდა. Და რატომღაც არ შეიძლება საკრალური იყოს, ან მევაკავშირებდი ესე, მაგრამ Simon Cananeli, რომელიც მოშურნის სახელით არის ცნობილი, საშური ამბავია ჩვენთვის დღეს იმ ტერიტორიაზე შესვლა უკან და დაბრუნება. Რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, ვფიქრობ, რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მთავარი საქმიანობა დღეს სწორედ ეს გახლავთ, რომ ეს იმედი არ ჩაქრეს. Და ყოველ წლიურად, ყველა ეტაპზე მათ აქვთ ისეთი ძლიერი აქტივობები, ფარული თუ ღია. ფარულში გულისხმობ არის გარკვეული კომუნიკაციები იქეთ ამ მხარეს, კონკრეტულად აფხაზეთის ტერიტორიაზე. Ამიტომ დღევანდელი დღეც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და აღინიშნება მთაწმინდის პარკში, სადაც აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლები, ჯგუფები, ხელისუფლება, ყველა ადამიანი, ვინც ამ დღეს იქ უნდა იყოს და ყველას, ვისაც მთელი გულით სჯერა და წამს და ნებისმიერი მოქალაქე, ვისაც უნდა რომ გაიზიაროს ეს ტემპერამენტი და მუხტი, იმისა რომ კი ჩვენ უბრალოდ ეს დროებითი განცდა. როგორ არის გაწერილი ეს ღონისძიება? მთელი დღის განმავლობაში. მთელი დღის განმავლობაში, როგორც ვიცით, პირველ საათზე, რაც ზუსტად ვიცი ჩვენ აწილში, ეს არის საკონცერტო მხარე, სადაც მონაწილეობს აფხაზეთის კაპელა გურა ბყურაშვილის სახელობის, აფხაზეთის სიმღერის და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი ბაჩანა ჭანტურიას ხელმძღვანელობით. აქ არის არაჩვეულებრივი ბავშვთა ანსამბლი ჩართული, რომელიც აფხაზეთობასთან დაკავშირებით აფხაზეთის სახელით იღებს მონაწილეობას. ნუკრი კაპანაძე, ეკა მამალაძე, ანა უზნაძე ანსამბლ „შავნაბადასთან“ ერთად შეასრულებს შიშნანის და ბოლოს აუცილებლად დამთავრდება საქართველოს ჰიმნით, რადგან ჩვენ გააზრებული გვაქვს, რას ნიშნავს მისი უწმინდესობა, როდესაც არის ცხუმა აფხაზეთის მიტროპოლიტი და ცხადია ამ ღონისძიების დასრულება საკონცერტო ნაწილის ჰიმნით. ძალიან მნიშვნელოვანია. ჰიმნით, იმიტომ რომ აფხაზეთი იყო, არის და იქნება საქართველო. და განწყობაც იქნება მაჟორული, რა თქმა უნდა. თქვენი სამინისტროა, რა თქმა უნდა, ორგანიზატორი ამ ყოლაფრის. ჩვენ რამდენიმე ხნის წინ, როცა იყავით ჩვენი სტუმარი, წინასწარ ვისაუბრობთ იმ გამოფენაზე, რომელიც დღეს უკვე ოფიციალურად გაიხსნება და ნებისმიერ სურვილს ექნება საშუალება დათვალიერების. კიდევ ერთხელ მოგწერთ რა გამოფენაა და რას ნახავს დღეს აფხაზეთობას დათვალიერებელი ამ გამოფენაზე. მაგესალმებით, პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს. Და მადლობათ მინდა დავიწყო თქვენ პირადად, იმიტომ რომ თქვენი გადაცემის შემდეგ ჩვენ გამოგვიგზავნეს საინტერესო ფოტოები რამოდენიმე და დღეს გვექნება წარმოდგენილი ჩვენ გამოფენაზე. დავიწყებ იქიდან, რომ ჩვენი კადრები აფხაზეთიდან მეორე წელია, რაც გრძელდება და წელს იქნება სრული თანავარსკვლავედი წარმოდგენილი. საოცრად საინტერესო და დღემდე უცნობი ფოტოები იქნება. ესენია პატრიარქის საოცრად კარგი ფოტო და კონკრეტულად მინდა რამოდენიმე ადამიანს გადაუხადა დიდი მადლობა. ეს ერთ-ერთი არის ლუარს ოპტაგონიძე, რომელმაც აი ეს ფოტო სპეციალისტი მოძიების ძველი ფოტო. ხო, აი ზუსტად ეს ფოტო მისი მოწოდებული არის. და დღეს ექნება ადამიანებს და თქვენ ყველა საშუალება, რომ ნახოთ ეს საოცარი გამოფენა. Და კიდევ ერთხელ ვიტყვი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ არქივის შექმნაში, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური არქივი, რომელიც დარჩება შემდეგ თაობებს. Тарас абхазეთში დაუბრუნდებით ყველა, მე ამას წავიღებ. კიდევ ერთხელ შევახსოვროთ მაყურებელს რაზეა საუბარ, ესე იგი ცნობილი ადამიანების კავშირი აფხაზეთთან, რომელიც დაფიქსირებულია საზოგადო მოღვაწეების ფოტოკადრები და ესე იგი კავშირი, აი უწმინდესის ფოტოს ხედავთ. ერთი დღე იქნება მხოლოდ ეს გამოფენა? დღეს იქნება და მეგრე შემდეგ გაგრძელდება, რა საკურველია ჩვენთან დაიდებს ჩვენ სამინისტროში ბინას ეს ფოტოები. და იქნება აი მერე. მარიამ, რამინდა კითხვა, აი გარკვეულ წელ დათო მისაუბრო პროგრამაზე და გამოფენა იქნება ალბათ მთელი დღე, ხო იქ ადამიანები
მიმა კონცერტი თუ სხვა გონიზდიებაზე გამოფენა სულ იქნება და მთელი დღეს განმავლობაში თან დღეს ამინდის პროგნოზში მოვისმენთ რომ კარგი ამინდია ასე რომ შეუძლია დათვალიერება მით უმეტეს თაწმინდის კახა სულ ერთ წინანდებას და ორი იყოს პირველი ფოტო რომელიც ნახე იმდენად მნიშვნელოვანია და იმდენად ისტორიულია რასაც ეს არის ილია ჭავჭავაძის ვიზიტი 1903 წელს თუ სწორად მახსოვს და უკან დგას ძუკუნოვას გუნდი. აჰა, აი. რომელიც პირველი ანსამბლი იყო მაშო ანჩაბაძის მიერ დაარსებული, რაც გულისხმობს იმას, რომ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების გასაჩენად აფხაზეთში ილია ჭავჭავაძე ჩადის, მოგვიანებით სკეთება, მაშო ანჩაბაძე ერთვება ამაში და ძუკუნოვა არსებს ხალხური სიმღერის გუნდს, რომელიც აერთიანებს აფხაზური და ქართული პირველი პროფესიული გუნდი, რაც აფხაზებს შეექმნათ და რაც მათ ჰქონდათ ეს სწორედ რომ აი ძუკულოლო კიდეც ჩანს კარგად. მე ვისმენ ხოლმე რა შენს და მიშოს საუბარს რადიოში ძუკულოლო დიდ პატიოს თქვენორივე ვიცი. მინდა კითხო დათო შენ რომელიც ძალიან კარგად ერგოთ ფოლკლორში ხარ რეგენტი ლოდბარი და ასე შემდეგ. აი აფხაზური კულტურა გულისხმობს სიმღერათ ცეკვა რამდენად არის წარმოჩენილი ქართულ ფოლკლორში კონკრეტულად აფხაზური სული და აფხაზური კუთხე. უნდა ვთქვა ის რომ ერთიანი საქართველოს განცდა როცა გაჩნდა ჯერ კიდევ დიდი ხნის წინ როცა ეგრისი გაერთიანდა აღმოსავლეთ საქართველოსთან, აი ეს ეგრისი უკვე მაშინ გულისხმობდა იმ რამდენიმე ათეულ ტომს, რომელიც აფხაზეთის ტერიტორიაზე იყო დასახლებული. ცხადია ეს კავკასიური ტომები, მათ შორის ქართველური ტომებიც აერთიანებდა მათ ურთიერთობას, ამდენად ადგილმდებარეობიდან გამომდინარე ყოფა ძალიან გავს ერთმანეთს. შესაბამისად კულტურაც ძალიან მსგავსია და ბევრი სიმღერა, ბევრი ცეკვა ისეთი, სადაც მოისმენთ და თუ მხოლოდ და მხოლოდ ენით თუ გაარჩევთ, რომ ეს აფხაზურია და ეს მეგრულია, იმდენად დიდია მსგავსება. გარდამავალი დიალექტის ნაწილია ფაქტობრივად ეს და ძალიან საინტერესოა, რომ ზუკულოლოა, რომელიც აი ამ საქმეებს აკეთებს ერთიანად, პირველი იყო, ვინც ექსპედიცია ჩაატარა ძველ მომღერლებთან, კრებს ძველ მომღერლებს, სწავლობს სიმღერას, მერე გადაამუშავებს აკადემიურად და იღებს ესეთ ფანტასტიკურ გუნდს და შეიძლება თქოს, რომ სხვა პიედესტალზე გადაიტანა აფხაზური მუსიკალური აზროვნება ზუკულოლოამ და აი მართლა საოცარი ფოტოებია და ამის გამოფენას მეც დიდი სიამოვნებით დიდხანს გავჩერდები და ვნახავ, იმიტომ რომ ჯერია რომ ბევრი ისტორიული ფოტო იქნება და ამ ფოტოს ბევრს აი მსგავს კიდევ მე, რადგან ახსენეთ ლუარსა პტოგონიძე, ვიცი მისი ფოტო არქივი დაახლოებით საოცარი არქივი და ეს იქნება მართლა ემოციის ტალღა. შეიძლება არ წავიკითხოთ, მაგრამ აი მაგრამ კი ბძანე. პირველად ქვეყნდება ქალბატონი კირა ანდრონიკაშვილის ფოტო, აი წეღანი იყო, ეს არის საოცარი ფოტო, არის ასე ვთქვათ თვარის მოტაცებიდან კადრის გადაღებისას. ფოტო შორის ბევრი მარტის რო ბევრი მაგალითად რაჭა ჩემი სიყვარული არ არის რაჭაში გადაღებული, აფხაზეთში გადაღებული. რამინა კითხო მარიამ, აი დათო მართლმანებით ისაუბრ ამ ფოტოზე და მოყვა ისტორია, ხო? და დარწმუნებული ვარ, ბუნებრივია იმ საზოგადო მოღვაწეების ეპოქიდან გამომდინარე, მათი ცხოვრების პერიოდიდან გამომდინარე იქნება სხვადასხვა დრო. შეიძლება ვთქვათ, რომ ერთგვარად რაღაც ექსკურსი იქნება მნიშვნელოვანი მოვლენების აფხაზეთში ამ ფოტო გამოფენით. გვექნება წარმოდგენა, შემიძლია გითხრათ, ვისი ფოტო გვექნება წარმოდგენილი? აი ესე უცებ, გეგა კობახიძის ფოტო გვექნება წარმოდგენილი, ექსკლუზივი გვაქვს ჩვენ. არსად არ არის გამოქვეყნებული ჯერ ეს ფოტო და იქნება ასევე ჩვენ გამოფენაზე იქნება წარმოდგენილი. მუხრან მაჭავარიანი, ანა კალანდაძე, ოთარ და თამაშ ჭილაძეები, ასევე ბევრი თანავარსკვლავედი, ნინო და ილიკო სუხიშვილები. ერთი სიამოვნება იქნება. აბა აი ეს სუხიშვილი. ვინც არაპირებდა და ეს მოისმინა, მე მგონი წამოვა უცებ. სათო რა სუხიშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც ჟიურიში იჯდა თურმე, როცა ნინო რამიშვილი, რომელიც აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის სტატუსის მისანიჭებლად იღებდა მონაწილეობას, როცა გუნდს უსმენდა და ეს საოცარი ისტორიებია და ეხლა რასაც ყובה მარიამი, აი არ ვიცი, ეს ჩემი ინფორმაცია სალოტბარო თუ აფხაზთან დაკავშირებით ალბათ აღდგება ყველაფერი ფოტოგრაფიაში. ჩვენ სულ საუბრობთ ხოლმე, რამდენად მნიშვნელოვანი არის სახალხო დიპლომატია და აი კულტურათა შორის დიალოგი და ასე შემდეგ, კულტურის ენა და აი დღევანდელი დღეს და ის ღონისძიებებიც არის კიდევ ერთი ნაბიჯი და ზოგადად ეს დღესასწაული რომ დაფუძნდა ჩვენი პატრიარქის ძალიან ბრძნული გადაწყვეტილებით, ეს არის რა თქმა უნდა კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი აი ამ გზაზე, რომ ჩვენ დავბრუნდეთ იქ, სადაც არის ჩვენი ადგილი და სადაც ნამდვილად საქართველო. და ჩვენ გონია რომ დავბრუნდეთ. დავბრუნდები. დიდი მადლობა წარმატებები მარიამ დათო ყველას ორგანიზატორებს და მაყურებელს, სპენელს, მოქალაქეებს შეუძლიათ მივიდნენ და დარწმუნდნენ და შენი გაფხაზებობა აფხაზეთში. მეც მაქნას. მომავალ წელს სოხუმში. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად.